მაგრე იყვის, აი და სამი გიჩხალ დედის ბაჭარი.2013 წლის 1 იანვარი. წელია და ბაბლიკებსაც და განვითარებულ ხალხსაც რეკვიემი ოცნებაზე, ტრანსპორტინგ, Pulp Fiction და ესეთი ფილმები მოწონთ რა. ნარკოტიკებში ხედავენ რომანტიკას. შემდეგ ერთი მხარე მიხვდა მსგავსებას, მეორე მხარე სამწუხაროდ ბაბლიკები ვერ მიხვდნენ. და ვინც მიხვდა და არ უნდა და იმათი მსგავსი ყოფილიყო, გადავიდა ტარკოვსკიზე. მაგრამ არავის არ უყურებია ტარკოვსკი, იმიტომ რომ ზედმეტად მოსაწყენი იყო. არავინ, მე რუსულის გაგვეცელს. ეპოში შუბელზეულო მიქელანჯელო მიხმარა თუ ლეონარდო და ვიჩა. აა. ხოდა მე რაღაცები, მომე შვილი Oh, it's...